მოგესალმებით, დღეს დავხატავთ ესეთ ტყეს ქოხით. აი მისხია პალიტროს ეს ფერები, რასაც ხედავთ კადრში. და დავიწყებ მოკლედ შემდეგნაირად. შევურევ აი ამ ფერებს. თეთრი, ლურჯი, რაპაკი და დავიწყებ მთების ხატვას. შევიდა სიმოქრებს ამ თეთრში. აი ამ მონაკვეთში შევქმნი ესეთ ფერებს და აი მექნება შორს ესე ხეების სილუეტები. აქ შეგვიძლია ეს მდინარის მონაკვეთი მოვხატოთ. პატარა მდინარე, რომელსაც თავიდანვე შევუჭერთ გავაფერადებ. შევიდან ისეთ ხვიჩად მომზადს. ეხლა ავიღებ წვრილ ფუნს და დავიწყებ ხეების დახატვას. აქეთ დავხატავ ხეებს, იქეთ დავხატავ ნაძვებს.
ავიღებ ესეთ ფუნჩს. ვიდით, დავიწყებ ფოთლების დახატვას. უბრალოდ დააბიჯეთ აი ფუნჩს ესე. ცაში შევიტანთ ისევ ამ ტონებს. ნათვის ტონებში შევიტანთ მე ესე ორენჯისფერ ტონებს. დავხატოთ აი ესე მუქად. აი ესე შრილებს. მუქად. ჩავუმატეთ საბოლოო ტოტებს ეს. შეგვიძლია ჩიტებიც ჩავხატოთ ცაში, რომელიც პატარები უნდა იყოს, ესე. დიდი ზომის ჩიტები არ ჩახატოთ და შეგვიძლია სადმე ჩავხატოთ ქოხიც. აი აქ მარტი პატარა ქოხს ჩავხატავ, ესე. ძირებს დავხატავთ და ამ ქოხსაც თავის ფანჯრებს და გარებს დავხატავთ. ისე ჩვენი ტყე ქოხით.